ცნობილი გახდა, რომ სულ რამდენიმე წუთის წინ აქციის მონაწილეებთან მოვიდა პროკურატურის წარმომადგენელი, რომელიც ესაუბრება აქციის მონაწილეებს და ისმის მათი პრობლემის შესახებ. რაც შეეხება აქ შეკრებილები არიან ზესტაფონის სასოფლო სამეურნეო ბაზრის მოვაჭრეები. მათი განცხადებით დღეს ოფიციალურად დაიკეტა ზესტაფონის ბაზარი და მათ ალტერნატივად სთავაზობენ ახალ ბაზარში გადასვლას, რომელიც, როგორც აქ შეკრებილები აცხადებენ, არის ყოფილი დეპუტატის მერაბ სამადაშვილის საკუთრება და ისინი ამ ბაზარში მუშაობაზე უარს აცხადებენ. ასამდე მაღაზია არის, ალბათ კერძო მესაკუთრეს. ანგრევენ ყველას. დაგვინგრიეს სასადილოები, დაგვინგრიეს მაღაზიები, ბაზარს ანგრევენ, სადაც წვრილი მეწარმეები მუშაობენ. ჩვენ გვინდა დამთავრდეს ნაციონალების ბოგინი და დამთავრდეს სამადაშვილების ბოროტი მოქმედება ზესტაფონში. ზესტაფონს არ ყავს პატრონი, გამოუჩნდეს ნორმალური პატრონი, მიხედოს ამ გაჭურებულ ხალხს. ახალ წელიწად ვინ ჩამოვიდოდა აქ რო არ უჭერდეს? პარლამენტში ვიყავით. ყველგან ვიყავით, პარლამენტშიც ვიყავით, აქაც ჩამოვედით. გვირდებიან, მაგრამ არაფერი არ ჩანს. ზესტაფონს კანცელარიასთან დავაღამეთ, კაცეშვილმა პასუხი არ გაგვცა. გვაქვს ერთადერთი იმედი, რომ გაგვცნოს ვიღაცა ქანა პასუხი. თუ არა და მერე ხალხი მიიზემს თავს. თავის ზომებს მიიღებს ხალხი, იბრძოლებს ისევე თავისი ადგილების შესანარჩუნებლად, სანამ შევძლებთ სიკვდილამდე ალბათ. ახ როგორც უკვე გითხარით, სულ ცოტა ხნის წინ აქ შეკრებილებთან მოვიდა პროკურატურის წარმომადგენელი, თუმცა ჩვენთვის ჯერჯერობით უცნობია თუ რა შედეგი დასრულდება მათი შეხვედრა. აქ შეკრებილები კი თავდაპირველად ითხოვდნენ ბიძინა ივანიშვილთან შეხვედრას, წინააღმდეგ შემთხვევაში ისინი ღამის გათევასაც კი აპირებდნენ და ამისთვის მათთან მოტანილი ჰქონდათ პლედები და საწოლები.